Ოვლიდადი თოლმო ზოგადად სპეციფიური პროცესია და რომელიც გამავლობას ზღუდავს და ამიტომ მობილობა ამ მიმართულებით რთულია და ამ აქედან გამომდინარე აუცილებელია რომ მონიტორინგი გაძლიერდეს განსაკუთრებით ტემპერატურულ რეჟიმთან და ატმოსფერულ ნალექთან მიმართებაში რომელიც მომდევნო 2 კვირის განმავლობაში საყურადღებოა ჩემი აზრით იმიტომ რომ 3 მარტიდან 8 მარტის ჩათვლით მოსალოდნელია ღრუბლიანობა ასევე წვიმის სახით რაც კიდევ უფრო დაამძიმებს პროცესს იმიტომ რომ მთელი იანვრის და თებერვლის განმავლობაში დასავლეთ საქართველოში ატმოსფერული ნალექი ძირითადად მოვიდა წვიმის სახით, რამაც ნიადაგი უკვე გაჟღინთა და შესაბამისად ნიადაგს აღარ აქვს წყლის შეკავების შესაძლებლობა და ესე რომ ვთქვათ, რაც უკვე ზემოდან მას დაესხმება, ეს ყველაფერი უკვე გარდაიქმნება ზედაპირულ ჩამონადენად, რომელიც უკვე იწვევს გვერდით პრობლემებს. ეს გვერდითი პრობლემები ამ შემთხვევაში, რადგანაც გურია გეოგრაფიულად და გეოლოგიურად მოწყვლადია მეწყერ გრავიტაციული პროცესების მიმართ გააქტიურდება აუცილებლად განსაკუთრებით იმ ცხელ კერებში, სადაც უკვე წინაპირობები შექმნილი იყო და ასევე ყურადღება არის გასამახვილებელი წყალდიდობა წყალმომარაგების კუთხით, რადგანაც ის ატმოსფერული ნალექი, რომელიც ბოლო 10 დღის განმავლობაში დაფიქსირდა, შემიძლია ვთქვა, რომ 50 წლის განმავლობაში მხოლოდ 2-ჯერ იყო ასეთი ნალექი. ერთი იყო 1995 წელს, როდესაც 415 მილიმეტრი ატმოსფერული ნალექი დაფიქსირდა თებერვლის თვეში, მეორე იყო 2011 წელს, როდესაც დაფიქსირდა დაახლოებით 395 მილიმეტრი და ეხლა სატელიტური მონაცემებით და რადარული მონაცემების მიხედვით გარკვეულ ტერიტორიებზე, განსაკუთრებით აჭარა-გურიის მთიან და მთისპირა ზოლში, სადღაც 300-400 მილიმეტრამდე ატმოსფერული ნალექი მოვიდა ოღონდ 10 დღის განმავლობაში, როდესაც წინა პერიოდში ეს იყო მთელი თვის განმავლობაში. ასევე საშუალო მრავალწლიურად ესე რომ ვთქვათ ნორმა თებერვლისთვისა დასავლეთ საქართველოში მერყეობს სადღაც 120-150 მილიმეტრის ფარგლებში და ეს უკვე საყურადღებოა ის მოცულობა რომელიც დაფიქსირდა. ამიტომ ასევე ვიმედოვნებ რომ 8 იანვრის შემდეგ პროგნოზი არის რომ ტემპერატურა სწრაფად იმატებს და ადის 15 გრადუსამდე 8 მარტს გულისხმობ. 8 მარტის შემდეგ ბოდიშით ტემპერატურა იმატებს საკმაოდ და სადღაც 15 გრადუსამდე შეიძლება დათვეს დაბლობში და ამიტომ ეს კიდევ უფრო დაამძიმებს პროცესებს და იმედი მაქვს რომ სიჩქარე მაინც ტემპერატურისა და თოვლის დნობისა არ იქნება იმის მაპროვოცირებელი რომ წყალდიდობები და ეს უკვე პროცესი სტიქიურ პროცესებში გარდაიქმნას რომლის უკვე კონტროლისა და მასზე რეაგირების დრო საკმაოდ შემცირდება. თოვლთან მიმართებაში რეაგირების დრო მაინც გრძელვადიანია იმიტომ რომ ეს არის ნელი პროცესი მაგრამ აი წყალდიდობა უკვე ღვარცოფი და მსგავსი პროცესები ასევე მეწყერი არის საკმაოდ სწრაფი და დროში შეზღუდული პროცესი რომელიც სამწუხაროდ არ გვაძლევს არანაირი მომდევნო რეაგირების შესაძლებლობა. ნიკა წითელაშვილი მადლობა ძალიან ნიკა აგვიღწერეთ სიტუაცია მათ შორის უახლოეს პერსპექტივის გათვალისწინებითაც და მიხართ იმის რომ დიდი იმედი არ მაქვს მაინც იმედი მინდა გამოთქვა პროფესიონალები ჯერ კიდევ არიან შემორჩენილები შესაბამის სტრუქტურებში ინსტიტუტებში პოლიტიკურ დონეზე რომ არც იგეგმება და ვერც რეაგირებენ ამას ვხედავ მაგრამ ხალხიც უფრო მეტი სიფრთხილით მოეკიდება და ადგილობრივი თვითმმართველობების დონეზე მაინც გამოიჩენენ უფრო მეტ ყურადღებას ასეთი ასეთი რთული ესე ვთქვათ და საფრთხილო უბნების მიმართ რომელიც ძალიან ბევრი იქნება დასავლეთ საქართველოში და